ხოცები ხომ გახსოვთ როგორ მოვიდნენ? თავი ჩემია და ტრაკი არაო. ახლაც იმავეს აკეთებენ და ამბობენ. პროჭორილელებმა ჯერ ხომ 2008 წლის ომის მიზეზის დამდგენი კომისია ჩაიფიქრეს ვითომ. მერე ხო ნარდნარად გადაეზრდათ 2003-2012 წლების ხელისუფლების მოღალატეობის დამგენ კომისიაში. და ახლა საკუთარი ლეღვის რეკორდი მოხსნეს. დაგვირდნენ რომ შექმნია New York Times-ის ციტატების ჰომოგენურობისა და დედანთა მსგავსების შეუსწავლელ კომისიას, ოღონდ გორის საკრებულოში. პატარა გორი დიდია, ხო? ერთი დადგინდეს რომ წერტილია გადასმული ან ძიმე იქ არა, სადაც ბატონმა დავითმა დასვა. საკრებულოს თავმჯდომარემ, რომელიც ამტკიცებს, მაგ გაზეთმა თუ რაღაცა, New York Times-ი რო ქვია, ტიტანური ნაზრევი გამიყალბო. ამას რომ დაამტკიცებს, მერე მიხედავს ყველას, ვინც უკვე ანტიდასავლური იდეებს აბრალებს და ამტკიცებს, რომ ამ ვიდეოში ნამდვილად ბატონი დავითია და ნამდვილად დასავლეთს აბრალებს უკრაინისა და საქართველოს მტრობას. თქვენ გძინავთ? შეხედეთ რა ხდება ევროპაში. რა უყვეს უკრაინას? იციმ რეზოლუციას ხარც უწევს, გუში რომ მიიღო ევროპარლამენტმა, ყველა არის საქართველოს მოღალატე. აი, ამ კაცის პროგრესულობაში როგორ შეგიძლიათ ეჭვი შეტანა. ამ მოაზროვნეზე როგორ თქვით პრორუსიაო. დიდ შარშია ამერიკული ჟურნალისტიკა. ქართულზე აღარ ვამბობ, მაგრამ აი ამერიკულ საგენა მაგრა დაენძრა გორში. ეხუმრები გორის სასამართლოში რომ გამოგიძახებენ და ნიუ-იორკიდან გახდები ჩამოსასყდომი ჩვენების მისაცემად. თან იქვე შეიძლება ხელბორკელები დაგატონო თანამდებობის პირის საშინელი ცილისწამებისთვის. გორის საკრებულოში New York Times-ის სიყალბის შემსწავლელ კომისიას ვადები არ დაუსახელებია. არ ვიცით, როდისთვის უნდა ველოდოთ შედეგს, ანუ როდის დადებს ავტორიტეტულ დასკვნას გაუყალბა თუ არა ამერიკულმა გამოცემამ ციტატა ბატონ დავით რაზმაძეს. რომელმაც New York Times-ის ჟურნალისტის წინაშე უფალს მადლობა შესწირა რუსის ჯარის მოვლენისთვის გორში. თორემ ციტატა მიშას ხულიგნები მთელს ქალაქში მაროდიორებდნენ და მღვდელსაც კი მანქანა მოპარესო. ხო და მადლობა რუსს რომ შემოვიდა გორშიო. New York Times მე რა თქმა უნდა არ ვენდობი. ვინ ჩემი ირაკლი კობახიძე ეგენი არიან რომ რამე ავტორიტეტი ჰქონდეთ. მაგრამ ახლა ეგენი ამბობენ საათნახევრის ინტერვიუ გვაქვს ჩაწერილი და ზუსტად ეგეთებს ამბობს 2008 წლის ომზეცსა და რუსეთზეც. თუმცა მაინც ყველაფერს გადამოწმება სჭირდება იქნება და ამიტომ მე ახლა Google-სა და ხელოვნურ ინტელექტს ვთხოვებ. გამარკვიეთ 2008 წელს გორში რა მარადიორობა მოხდა მეთქი. მიპასუხეს აი ამ ვიდეოთი. У них всё было, всё. Охуенные кровати, блядь. Охуенная казарма с пластиковыми окнами, блядь. Как мы, блядь? Да мы, не то что мы как бомжи, а итог они проебали. Арагацო, ეგენი მიშას ხალხი არა, ნამდვილად. სხვა ვთხოვე. მეორე ვიდეო ეს შემომთავაზეს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ თუ როგორ ძარცვავენ რუსის სამხედროები ერთ-ერთ ბანკს. რამდენიმე შეიარაღებული პირი შენობაში დღის საათებში შევიდა. იქ კარგად ჩანს თუ როგორ ტეხენ ისინი სამხედროები ბანკს და იქიდან საოფისე ტექნიკა გააქვთ. არა, ეგენიც მარადიორები არიან, მაგრამ მიშასები ნაკლებად ეთქმის. აი, კოკოიდ პუტინისა უფრო. კიდევ სხვა მეთქი. აი, ეს მომცა. Давай. Слушай, быстро кинь! Быстро! არც ეგაა მიშას კაცი, ზუსტად ვიცი. ცხინვალელი მაიორია, გვარიც კი ვიცოდი, ოდესღაც გორის შესასვლელიდან იმ დღეს იარაღის როლითა და მუქარი წაიყვანა მგონი ორი მანქანა, რომელიც უცხოელ ჟურნალისტებს ყავდათ ნაქირავები. მოკლედ, არც ეგ გამოგვადგა. დავაზუსტე ამოცანა. მაროდიორობა მჭირდება 2008 წელს გორში. ოღონდ ქართველის ხელი უნდაერიოს მეთქი. და გამომიჩინა ეს ხელი. არა, ეს ხელი. Что это за вилка? Иди сюда, хорошо? А вилка откуда? Это тебе уже какая разница? Иди отсюда, говорю тебе. Берите камеру. Мне интересно, откуда вилка? Отходим назад. Все, назад. Ребята, золотая вилка откуда? До первой машины, до первой Золотая машины. вилка откуда у него? До первой машины. Вы хоть спрячьте? Если сперли, хоть спрячьте? ხო და იქნებ მაგას გულისხმობდით, რომ მთელს მსოფლიოს უყვებოდით, რომ ქართველები მიშას ხალხი მაროდიორობდა გორში. ქართველი აშკარად აი ის ვინც ცდილობს ჩანგალი ამოაცალოს საწყალ რუსის ალდას ჯიბიდან. ნახდათ ეთყობა რომ ქართველია. მაროდიორობა აბა რა არის? ჩანგალს რო ამოაცლი ჯიბიდან, თან ბოლო ჩანგალს. ბატონო დავით, ეს ვიდეო გქონდეთ ჩემგან. პირადად ჩემგან და მაგის გადამღები ოპერატორისგან, ბაქაშ არაშენძისგან სამახსოვროდ. რომ შეძლოთ, როცა იქნება დამტკიცება, როგორ ყაჩაღობდნენ ქართველები გორში 2008 წლის აგვისტოში. მე კი სანამ თქვენ New York Times-თან გაარკვევთ ურთიერთობას, ვეცდები გავარკვიო აი იმ ქართველი პროვოკატორისა და მაროდიორის ვინაობა ჩანგალს ვის წაეპოტინა. პატარა ქვეყანა აქ, ასე არავინ დაიმალება. გიპონით მაგ ტიპს, მე გპირდებით.
და მე ყველას ერთად ვაგებინოთ პასუხი. მომიდომ ეს აქ მშვიდობიანი რუსი ჯარისკაცების დაჩაგვრა და ჩანგლების წართმევა.